მოხალხეთა მათას ასაფლავზე დაღუპული ჯარისკაცებისთვის პატივის მისაღებად ოპოზიციის წარმომადგენლებიც მივიდნენ. მათ მემორიალი გვირგვინებით შეამტეს და დარდასრული ჯარისკაცების ოჯახის წევრებს დაესაუბრნენ ოპოზიციის ლიდერების თქმით, ხელისუფლებას ამ ტრაგედიის თავიდან აცილება შეეძლო. მათ იმედი გამოთვლეს, რომ ქვეყნის წინაშე ასეთი საფრთხე აღარ შეიქმნება. Дрес картули осмемис ахлагаздурма мозраобам патеоимеобит августосом штагопо гмирებს და ვფიქრობ რომ მათ თავგან წირვა მნიშვნელოვანი არის ტერიტორიული მთლიანობის თვალსაზრისით მომავალში და მათ თავგან წირვა ურიგოთ არ ჩაევლეს მე მინდა კიდევ ერთხელ გავიხსენო ყველა ის ახალგაზრდა უპირველეს ყოვლისა რომლებიც დაიღუპნენ და შეეწირნენ ამ ბრძოლას სამშობლოს ერთიანობისათვის ქედი მოвихარო მათ წინაშე მათი ოჯახების წინაშე და პატივი მივაგოთ გარდაცვლილებსაც და ყველა იმ ცოცხალ ადამიანსაც რომელმაც თავის თავზე გადაიტანა ომის უბედურება ჩვენი სახელმწიფო ყოველთვის იდგა ამ ბიჭების და ასეთი ბიჭების ვაჟკაცობაზე და დღესაც ამაზე დგას და რიმ გარეწრების ენისტლიკინზე რომლებიც დღეს ძალიან ხმამაღლა გაქივიან თუმცა როცა საქმეზე მიდგა მიატოვეს ქალაქი და საკუთარი ტყავის და ქონების გადასარჩენად ცეთელ ხიზე გაიქცა